ხობელი მოჭიდავე ნუგზარწურწუმიამ მსოფლიო ჩემპიონი გახდა. მან რუმინეთის დედაქალაქ ბუქარესტში მიმდინარე ბერძნულ რომაული სტილით ჭიდაობის მსოფლიოს 23 წამდელთა ჩემპიონატზე 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში წარმატებით იასპარეზა. ქართულმა სპორტსმენმა ფინალში რუსეთის წარმომადგენელ ვიტალი კაბალოევს 3-2 სძლია. იქამდე მან სომეხი ნორაირ აკოფიანი, ბულგარელი ნედიალკო პეტროვი, ყირგიზი ბალბაი დორდოკოვი დაამარცხა და ოქროს მედალი მოიპოვა. ხობის კულტურის სახლის მცირე დარბაში მოწყობილ დიდ ეკრანზე ნუგზარ წურწუმიას ჭიდაობას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა გულშემატკივრებთან ერთად მიადევნეს თვალი. Წურწუმია გახდა მსოფლიო ჩემპიონი, რამაც ყველა გაგვახარა. ნუგზარის დაძაბული შეხვედრები ჰქონდა, 4-ვე შეხვედრა ჩაატარა ბრენვალეთ, ფინალური შეხვედრა რუს მეტოქეს ძლია ანგარიშით 3-2. ნუგზარისთვის ეს საუკეთესო შედეგია. წელს მსოფლიო ჩემპიონობა მოიპოვა პირველად. წელს ძალიან შედეგიანი იყო ნუგზარის გამოსვლები საერთაშორისო ასპარეზობებზე, როგორც დიდების, ისე თავისასაკში ევროპის ჩემპიონი გახდა წელს, დიდებში ევროპის პრიზიორი გახდა, ასევე დიდებში მსოფლიო პრიზიორი გახდა და როგორც მოგახსენეთ, ბოლოს დააგვირგვინა მსოფლიო ჩემპიონები თავისასაკში. ნუგზარ წურწუმია ცოტა ხნის წინ ბუდაპეშტში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა. მიმდინარე წლის ივნისში კი ევროპის ჩემპიონის ტიტულიც მოიპოვა. პირველი ფინალური დღის შემდეგ გუნდურ ჩათვლაში საქართველოს ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეთა ნაკრები 58 ქულით პირველ ადგილზეა.